რუსეთის პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ შესაძლოა უკრაინას პრობლემები შეექმნას გაზის გადასახადთან დაკავშირებით. პუტინმა აღნიშნა, რომ ევროკავშირს ჯერ არ შეუსრულებია უკრაინისთვის მიცემული პირობა და რუსული გაზის შესაძენად საჭირო თანხა არ გამოუღია. პრემიერმა ასევე დაადანაშაულა უკრაინის პრეზიდენტი ვიქტორ იუშენკო გადასახადებთან დაკავშირებული საკითხების დაბლოკვაში. აღმოჩნდა, რომ სამწუხაროდ ისევ გვაქვს პრობლემა გადასახადთან დაკავშირებით. ევროკავშირს ჯერ ზომები არ მიუღია, განაცხადა რუსეთის პრემიერმა. ევროპული ქვეყნების 80% რუსეთიდან აირს იმ გასადენით იღებს, რომელიც უკრაინაზე გადის. იმის გამო, რომ მოსკოვი და კიევი გაზის ფასზე ვერ შეთანხმდნენ, გასული წლის იანვარში უამრავი ქვეყანა ბუნებრივი აირის გარეშე დარჩა. ამიტომ აგვისტოში ევროკავშირმა და საერთაშორისო ინსტიტუტმა გადაწყვიტეს უკრაინისთვის 1.7 მილიარდი კრედიტი გამოეღოთ. გასთან დაკავშირებული ნებისმიერი გაურკვევლობა ამ შეთანხმებით უნამაგვარებული იყო, მაგრამ პუტინის განცხადება ზრდის ეჭვებს, რომ შესაძლოა პრობლემები ისევ განმეორდეს.